მოგესალმებით, ეს არის რუბრიკა ბიზნესლიდერები, მე გიორგი ბურდული ვარ და ჩვენი შემდეგი სტუმარი არის ანტრეპრენერი და იუთუბერი გიორგი დანელია. გიორგი, დილამშვიდობის, მადლობა სტუმრობისთვის. დილამშვიდობის. დავიწყოთ სულ თავიდან. ჩემთვის ძალიან კარგად ცნობილია, რომ თქვენ წლების მანძილზე იყავით დასაქმებული კერძო სექტორში და უცებ ერთ შვენიერ დღეს გადაწყვიტეთ საკუთარი ბიზნესის შექმნა. როგორ წარიმართა ეს ყველაფერი? მოგვიყვეთ. გამარჯობა, მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. იდეაში ფიქრობ, რომ რაღაც რამდენიმე გზა არსებობს ესე ბიზნესში შესვლის. ერთ-ერთი არის, რომ სიტყვაზე რაღაც წინასწარ დაგეგმაო, ბიზნეს გეგმას გაწერდა, გააზრებულად გადადგა მამნაბიჯს. და მეორე შემთხვევა არის რაღაცა ისეთ შემთხვევა, რომელიც მე მქონდა, რომელსაც რაღაც ვეძახი, რა ფეშენი როგაქ ადამიანს ქართულად ვნებაში ითარგმნება, მაგრამ ბიზნესური ვნება ან რაღაცა კონკრეტული, ხო, რაღაცა კონკრეტული სადმი ძალიან ახლო დამოკიდებულება და რაღაცა ესეთი დამოკიდებულება, ესეთი ინტერესი ვიგრძენი უშუალოდ რაღაც კონკრეტულ ეტაპზე საფრენი აპარატების მიმართ, დრონების მიმართ და იმის პარალელურად, როდესაც სამსახურში მუშაობდი და რაღაცა მიყვებოდი დინებას რაღაც იმ პერიოდში, აღმოჩნდა ესე, რომ ხელში ჩავარდა ეს აპარატი და რაღაც ფრენისადმი სულ ბავშვებიდან მქონდა რაღაცა დიდი სიახლოვე, ესე ვთქვათ. პირველი დრონი გაწესეთ ესე. კი, პირველი დრონი გამოვიწერე, ჩამოგვივიდა მაშინ, როგორც დაახლოებით ალბათ 22-23 წლის მაქსიმუმ 25 წლის ვიქნებოდი და დავიწყე პარალელურად, სამსახურის პარალელურად, ესე ვთქვათ, ბიზნეს კუთხით ამ დრონის გამოყენება და ნუ ამ ყველაფრის დანახვა. რა თქმა უნდა, მაშინ ძალიან ვიწრო იყო ეს ყველაფერი, ვიდრე ეხა შეიძლება დრონების გამოყენება იყოს, იმიტომ რომ არ არსებობს ინდუსტრია, სადაც არ შეიძლება დრონების გამოყენება. თუმცა ესე წავიდა და ესე დავიწყეთ პირველი ეტაპი რაღაცა. ან ჯერ კიდევ მუშაობდით, როდესაც ბიზნესი წამოიწყეთ? კი, პარალელურად რაღაცა სამ კვირის შუა დღეებში დავდიოდი სამსახურში 10-დან 7-მდე და შაბათკვირებში რაღაც ვცდილობდი, რომ ის გზები მომენახა, სადაც შეიძლებოდა თანხის გამომუშავება დრონის მეშვეობით და ჩემი რაღაცა მაშინდელი წარმოდგენებით რაღაც კონკრეტულად მხოლოდ ქორწილების მიმართულებას ხედავდი ამ ყველაფერთან ვიდეო გადაღების კუთხით. კი, ეს პირველი, ეს იყო ისე პერიოდი, როცა დრონები ესე ყოველნაბიჯში არ ხვდებოდა და იყო საკმაოდ გასაკვირი და სადაც არ უნდა ყოფილიყო ყველა, ესე ვთქვათ, მოგშტერებოდა. და აქედან უკვე აღმოჩნდა მე ესეთი საინტერესო პროექტი გამოჩნდა, რომელიც ფილმი იყო, ინდური ფილმი, უცხოური ჩამოსული იყო საქართველოში და აქ მოხვდით რაღაც კონკრეტულ სარეკლამოსთან ერთად და ამ ფილმის დასრულების შემდეგ ხელში ჩაგვივარდა რამდენიმე 1000 ლარი რა და რა თქმა უნდა ეგრევე მეორე დრონი და რეინვესტიცია დავიწყეთ. კი, დრონების შემდეგ იყო უკვე კამერების კუთხით გადასვლა და ზოგადად რამდენიმე ადამიანი შემოვიერთე პარალელურად, რა თქმა უნდა, და რაც შეეხება კამერებს, ყველაფერს რაღაც საკუთარ თავზე ტესტავდი ხოლმე თავიდან, ეხლაც ესე ვარ იდეაში, რა თქმა უნდა, რაღაცა მაგალითის ჩვენების, გამოცდილების აღების საკუთარ თავზე თუ არ შეძლიათ ყველაფერი, ალბათ თანამშრომლებს ვერ გაუზიარებთ, ესე დავიწყეთ. როდის დგება ადამიანის ცხოვრებაში ის მომენტი, როცა ის უკვე გადაწყვეტს, რომ დაქირავებული კადრი აღარ უნდა იყოს და პირდაპირ ბიზნესში უნდა წავიდეს? ეს პირველი შემოსავალი იყო თუ როდის გადაწყვეტს? ძალიან ინდივიდუალური არის, ალბათ ადამიანს და მის ხასიათს გააჩნია. ეხლაც მყავს მეგობრები, რომლებსაც ძალიან უჭირთ კონკრეტული სამსახურის დატოვება, მიუხედავად იმისა, კი, კომფორტის ზონის დატოვება, ადამიანის ტიპაჟზე არის დამოკიდებული. მე პირადად სულ ცხოვრების ეტაპებზე რო ვაკვირდები, ყოველთვის რაღაცა ექსპერიმენტული ტიპი ვარ და ეხლაც კი ძალიან გული მწყდება ამას რომ ვამბობ, მაგრამ ჩემს თანამშრომლებში ყველაზე მეტ ექსპერიმენტებს მე ვატარებ, ანუ მე ვურისკავ რაღაცეებს რა და იდეაში ამას ძალიან ვაფასებ ხოლმე ადამიანში, რომ ახალი რაღაცეები გატესტო ამ შემთხვევაში. ანუ ის კი არის ერთ-ერთი ისეთი უნარი, ერთ-ერთი ისეთი მიმართულება, რომელიც აუცილებელია. კი, ალბათ გონივრული რისკიც ეხა რაღაცა, რა თქმა უნდა, გონივრულის ფარგლებში უნდა იყოს, თუმცა სამსახურიდან წამოსვლასაც შეეხება, რა თქმა უნდა, რაღაცა პერიოდი პარალელურად ტესტავდი და ორჯერ მეტად ვმუშაობდი, შეიძლება ესე ითქვას, არასამუშაო საათებით და ვიკენდებით გადაბმით, თუმცა რაღაც ეტაპზე დავწმუნდი, რომ ჩემი ის ყველაზე დიდი ველი იყო ჩემი ენერგია და ჩემი დამოკიდებულება საქმეს მიმართ და უნდა მეცადა, აუცილებლად რო არ მეცადა შეიძლებოდა ძალიან მენანა მერე და ამიტომ ერთხელაც ავდექი, მივედი უფროსთან და გადავწყვიტე რომ რაღაცა დამეწყო. თქვენ რამდენიმე რამეს აკეთებთ ერთდროულად, ხართ ასევე იუთუბერი, ბევრ სხვა რამეში ხართ ჩართული და რა სახის ცხოვრების სტილთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული და როგორ ახერხებთ ამ ყველაფერს? შეიძლება შორიდან ზოგიერთ ადამიანს ეჩვენება რომ ეს ყველაფერი გართობას გავს, მაგრამ შიგნიდან კვა ინტერესებს.
მარტივი ჩანს, კი, იმიტომ რომ გარედან მხოლოდ ჩანს ის ვიდეო კონტენტი, ფოტო კონტენტი და გართობის ნაწილი, რომელიც ჩანს. ანუ ძირითადად ვიდეო პროდაქშენს რომ შევეშვათ, არსებობს გვაქვს კომპანია, რომელიც არის დრონების ოფიციალური შემომტანი საქართველოში და მისი წარმომადგენელი და ამ კუთხით ძალიან ბევრი ინდუსტრიულ და არაინდუსტრიულ კლიენტებთან გვიწევს მუშაობა, ეს ექნება სახელმწიფო სტრუქტურები, კომპანიები, კონკრეტულად თუ კერძო პირები, ამის გარდა როგორც უკვე გითხარით, რაღაც კონკრეტულ პროექტებზე მუშაობთ ეხლაც ვიდეო და არა მარტო ვიდეო მიმართულებით პროდაქშენის, ამის გარდა YouTube-ინგი, რომელიც ასეთივე დამოკიდებულებით დაიწყე ინსტინქტურად, ღამე გადავწყვიტე საღამოთი და დილით წავედი, გადავიღე და შევყევი და შევცურე ამ დაივინგში და რაღაცა მინიმუმ ეს სამი მიმართულების დავალებები ყოველდღიურად მაქვს ძალიან ბევრი და ამის გარდა რაღაცა ეს ნაწილი რამდენად შემოსავლიანია რეალურად საქართველოში, იმიტომ რომ საკმაოდ პატარა ბაზარი გვაქვს. კი, საქართველოში სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, ვერ შეედრება რაღაცა სხვა ქვეყნის დიდი ქვეყნების შემოსავალს, იმიტომ რომ ეს კონკრეტულად მაყურებელზე და ამ მაყურებელზე გაყიდული რეკლამა ამის რაოდენობაზე, ასე ვთქვათ, დამოკიდებული YouTube-ის შემოსავალი, თუმცა ამ შემთხვევაში შემოსავალზე მეტად YouTube-ში ვიპოვე რაღაცნაირად ჩემი ადგილი და რაღაც კონტენტის კეთება ისედაც შეამოვნებდა თავიდანვე, თუმცა როდესაც კონკრეტული ადამიანების დამოკიდებულება ვიგზენი ამ კუთხით და რაღაცა შენი მეგობარი ხდება ძალიან ბევრი ადამიანი, რაღაცა ასობით ათასი ადამიანი, შენი მეგობარი ხდება და რაღაცა ძალიან მაგრად გულშემატკიროს. ეხლა წარმოიდგინე 100 ათასი ადამიანი რო გეუბნება, გიო რა მაგარია, კიდე გააკეთე, მიდი კიდე გვანა რაღაცა ეგეთი. აი, ზუსტად რას ნიშნავს თან იყო საქმიანი ადამიანი, კონდეს ბიზნესი და თან იყო პოპულარული და ამხელა საზოგადოებრივი პასუხისმგებლობა კონდეს, რასთან არის ეს დაკავშირებული? პირველში ალბათ ძალიან ბევრ პასუხისმგებლობებთან, იმიტომ რომ ნებისმიერი სიტყვა და ნებისმიერი მოწოდება თუ ეს ხდება ხოლმე ვიდეოებში არის ძალიან მოსაზომი, ამიტომ არის რომ ძალიან უფრთხილდები ამ ყველაფერს, ამ იმ დობას, რომელსაც ადამიანები იჩენენ და რაც ყველაზე მთავარია, არის ამ ადამიანებში პატარა ასაკის მქონე ბავშვები, რომლებიც ან უბრალოდ რაღაცა სტუდენტები, სტუდენტობამდე, რომლებიც რაღაც გაწყვეტილება უნდა მიიღონ და რომლებიც იდეაში ღირებულებების ნაწილს და აღწოფხედულებას იქნიან ესე გარემო ფაქტორებით, რა და აქ შენი მონაწილეობა არის ძალიან აი ამ ღირებულებებს რო შევეხოთ ზოგადად, რა ღირებულებებია მნიშვნელოვანი ბიზნესში და ცხოვრებაში, რას ურჩევდით ამ ადამიანებს, ვისაც წინ ელოდება კარიერა ბიზნესში? მაგალითად ბიზნესში ღირებულებებამდე სანამ მივალთ, ალბათ რაღაცა პიროვნულობიდან გამოდის, ცხოვრებიდან გამოდის და შესაბამისად ბიზნესშიც გადადიხარ. პირველ რიგში ალბათ ჩემთვის ყველაფერი არის ხოლმე ესე ვთქვათ სიმართლით, სამართლიანობიდან გამომდინარე, ვცდილობ მაქსიმალურად ყველაფერს და რა თქმა უნდა ადამიანური ღირებულებებიდან, ადამიანური კომუნიკაციიდან და რაღაც ადამიანურობიდან გამომდინარე ვზრუნავ ხოლმე ყველაფერს. რაღაც მხრივ 100% თვეთახმები მაზრს რომ ბიზნესში ხანდახან არ არის ხოლმე ადამიანურობის მომენტი, იმიტომ რომ საქმეა ბიზნესია და როგორც ბიზნესისთვის ჯობია ისე უნდა მოიქცე, თუმცა რა თქმა უნდა ეს ბიზნესის ტიპზეა დამოკიდებული, გარემოზე და ასე შემდეგ. და ჩვენ ვცხოვრობთ საქართველოში, სადაც სტანდარტული ბიზნეს დაწერილი ბიზნეს წესებით შეიძლება ვერ ხმანელო რა. რა თქმა უნდა. ბიზნესის ტექნიკურ ნაწილს შევეშვათ დროებით და გადავიდეთ ადამიანებზე, ადამიანურ ნაწილზე. მე მაინტერესებს როგორ ახდენთ როგორ მოახდინეთ ადამიანების მოტივირება, რომ ისინი შემოსულიყვნენ თქვენ გუნდში? ეხა რამდენ ადამიანს მართავთ? ეხა იდეაში სამივე გუნდში დაახლოებით 20-მდე ადამიანი ვართ, თუ არ ვცდები. ყოველდღურად რას ნიშნავს ამ ადამიანების მოტივირება, როგორ ახერხებთ? პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ სწორი ადამიანები მოხვდნენ შენთან და ამაშიც იღვლიანი აღმოჩნდი ბევრ სხვა რამესთან ერთად და რაღაცა კონკრეტული ადამიანები მოხვდნენ თავიდანვე ჩემს ირგვლივ და რაღაცა ჩემნაირი დამოკიდებულება ჰქონდათ ამ საქმის მიმართ. და რაც შეეხება შემდეგ ყოველ ანუ ეს რაღაცა დინამიური პროცესია, რომ ადამიანები მოდიან, მიდიან. და ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ მათი მოტივაცია პირადი შენი მაგალითებით და პირადად შენი დამოკიდებულებით, ამიტომ არ ვიცი ეს ბევრ ამესთან არის კავშირში, მათ შორის პიროვნულ დისციპლინასთან, შენს მაგალითთან, შენი საქმისადმი დამოკიდებულებასთან და ასე შემდეგ. ხო, დამეთანხმები, რომ შენ თუ არ ახარ საქმის მიმართ ისეთი, როგორიც უნდა იყო, საუკეთესო ალბათ ადამიანების ვერ შეძლებენ რაღაცა შენთვის მაქსიმუმის მოცემას. თუმცა მოტივაციის ძალიან ბევრი გზები არსებობს, პირადი საუბრით დაწყებული, დამთავრებული ერთად ძალიან საინტერესო საქმისან გართობის. რა თქმა უნდა, თქვენთვის ბავშვობიდან მაგალითად ან დღეს ვინ იყო სამაგალითო ლიდერი და აი ამ ინსპირაციის მომცემი ადამიანი?
ძალიან რთული კითხვა არის. ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა ადამიანი მრავალშვილიანი ოჯახიდან ვარ, მე 6 და-ძმა ვარ და რაღაცა ბავშვობიდანვე ჩემი ერთ-ერთი სამაგალითო იყო იდეა ჩემი მშობლები, мама და დედა, იმიტომ რომ მათ უყურებდი და მათ ძალიან ბევრი რამის გამოტანა შეიძლება მათი 7 შვილის გაჩენის და აღზრდის პროცესიდან ბიზნესშიც და ცხოვრებაშიც, ამიტომ რაღაცა ეტაპზე იყო ოჯახის წევრები და შემდეგ უკვე ძალიან ბევრი არა მარტო ბიზნესლიდერი, არამედ ეს ქართველი ასე ვთქვათ საზოგადო მოღვაწეებიც მათ შორის და ასე შემდეგ. უბრალოდ ეხა რაღაც კონკრეტული იდეალი რომ მქონდეს ესე არ არის, მე რაღაცნაირად ვცდილობ რომ ყოველას გამოცდილება გავითვალისწინო და რაღაც კონკრეტული ჩემი შექმნა და ჩემი დამოკიდებულება მქონდეს საკითხებისადმი. ბავშვობიდან მოყოლებული, აი ეს ღირებულებები თუნდაც როლური მოდელები ან ის ადამიანები ვინც ინსპირაცია მოგცათ ან სხვა რა უნარჩვევები შეიძინეთ რაც მე დაგეხმარათ ბიზნესში. მე ვიცი რომ თქვენ ახლა დაკავებული ხართ ასევე ექსტრემალური სპორტით. ეს ამასაც თუ აქვს რამე მნიშვნელოვანი. კი, შეხოთ, როგორც უკვე ვახსენე, ჩემი აზრით დიდი როლი ითამაშა ბევრ დაძმებში გაზრდამ და აღზრდამ мотиваციის ნაწილშიც და პლუს იმანაც რომ რაღაცა თბილისში კი არ გავიზარდე და მქონდა ეს თელ პროცესი რაღაც რეგიონიდან ჩამოსული მერქვა, როდესაც ჩამოვედი და რაღაცა мотиваციის ძალიან სხვა ენერგია მქონდა. კი, და რო ჩამოვედი რაღაცა ინსტინქტურად დაილაქა ჩემ ტვინში ის რომ ჩემს გარდა ჩემს მშობლებს გასაზრდელი ყავთ კიდე ბევრი შვილი და რაღაც სხვაზე არ უნდა ვიყო დამოკიდებული, პირიქით მე უნდა შექმნა რაღაცა და ფსიქოთერაპიით ისე გამოვიდა რომ ჩემი დაძმების უმეტესობა ეხა რაღაცა ჩემს სხვადასხვა მიმართულებებში არიან ჩართულები და რაც შეეხება ექსტრემალურ სპორტებს ბავშვობიდანვე მიზიდავდა, მაგრამ მიზიდულობის გარდა ამ ყველაფერშიც რაღაცა ბიზნესის კუთხითაც შეიძლება დაინახო ადამიანმა რაღაცა ინტერესები და პიროვნული განვითარების კუთხითაც. მაგალითად, როდესაც ერთ კონკრეტულ სამსახურში მუშაობდი, მქონდა 700 ლარი ხელფასი, მაქსიმალურად ცდილობდი რომ თელი ზამთარი მომეხერხებინა სნოუბორდი სრიალი, რაღაცა კონკრეტული ეტაპით აეწყო ეს ყველაფერი და გუდაურში სრიალმა ძალიან ბევრი სწორი მიმართულება მომცა, ძალიან ბევრი სწორი ადამიანების გაცნობის საშუალება მომცა და საკუთარი თავის ამ მიმართულებაში ერთ-ერთი პონის გზა იყო. და რაც შეეხება skydiving-ს, ეხლა ხანს რამდენიმე თვის წინ, 3 თვის წინ რაღაც ავიღე ლიცენზია და გავხდი ლიცენზირებული პარაშუტისტი, შეიძლება ესე ითქვას. და როდესაც ეხლა 4200 მეტრიდან მარტო ახერხებ გადმოხტომას ვერტფრეიდან თვითფრენავიდან და შემდეგ უკვე დაჯდომას, ეს 2 დღის წინ იყო როგორც ვიცი. კი, 2 დღის წინ თელავშიც პირველი ნახტომი გავაკეთე სოლო და self confidence ან თვით დარწმუნების იმ დონის ლეველზე ადიხარ ადამიანი, რომ მე ვფიქრობ ნებისმიერ ბიზნეს გაწყვეტლებაში ან პირად გაწყვეტლებაში, რომ ისე ამას ვაკეთე და ამას როგორ ვერ გავაკეთე რაღაც ეგეთი ეს არის. შესაბამისად, პიროვნულად ძალიან ზრდის ადამიანს ჩემი აზრით რისკები თუნდაც და რაღაცა კონკრეტული შედეგების მიღება. ძალიან საინტერესო რამე ახსენეთ ადამიანების გაცნობა და ეს ადამიანებისგან რჩევის მიღება ან მათგან დახმარების მიღება თუ ყოფილა თქვენ ცხოვრებაში ან წარმატებაში დიდი როლის მათ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ძალიან ყოველ თითმის ცხოვრების ყოველ მნიშვნელოვან ეტაპზე ვიღაცა კონკრეტული ადამიანის საკმაოდ დიდი მხარდაჭერის ხანდახან ფიქრობ ხოლმე მე ვიზამდი ესე მე შევძლებდი ესე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ზუსტად ეს არის იმის მაგალითი ჩემთვის რომ მეც იგივე უნდა გავაკეთო. რა თქმა უნდა კონკრეტულ პერიოდებში არ ვიცი შევიძლე კონკრეტული მაგალითებიც მოვიყვანო, თუნდაც სნოუბორდინგი ვახსენე მიუხედავად იმისა რომ შეერთ ხოლოდ გასართობად ან პირველი დრონის ყიდვისთვის 1300 დოლარი ღირდა მახსოვს ეს დრონი და 1000 დოლარი ადამიანმა აიღო უბრალოდ და მას ეს ხა მიუხედავად იმისა რომ მე არ შემეძლო ამისი ერთ წეში ორ წეში გადახდა შეიძლება და გძლოდაც გადასულიყო. ძალიან დიდი მადლობა რჩევებსაც რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის. მე კი მაყურებელს მინდა შევახსენო რომ ეს იყო რუბრიკა ბიზნეს ლიდერები.